Ივნისი ნატოვაჩნაძის როგორც დაბადების, ისე გარდაცვალების თარიღია ქართული კინოს ლეგენდა, რომელიც 1930-იან წლებში, თითქმის 100 წლის წინ, მეგა ვარსკვლავი იყო და კინოთეატრებში ანშლაგებს ქმნიდა. კინო მას შეიძლება ითქვას, რომ ჰოლივუდის სტილის ბრწყინვალება და დიდება მოუტანა, როცა მისი შესრულებული როლები თურმე იხილეს ჰოლივუდში, გაბრიელ, ასეთ გაკვირობა ვერ დამალეს და ასე თქვეს, რომ ეს საოცრება, ყველაფერი კი მუნჯი მხატვრული ფილმიდან დაიწყო. ნახოთ სიუჟეტი. Бедняги варинит, ром дали бадешен сияхи, чем откобило деда, так артрелу. Ქართული მუნჯი კინოს ვარსკვლავის ხმა მისი კინომოღვაწეობის 25 წლის თავისთვის მიზრუნული საღამოდან შემორჩა, რომელზეც კინოვარსკვლავს ლექსებს გიორგი ლეონიძე და იოსებ გრიშაშვილი უკითხავდნენ. Ულამაზესი ნატო 1923 წელს რეჟისორმა ამობეკ ნაზაროვმა შემთხვევით ფოტოსურათით აღმოაჩინა. Ახალგაზრდა მსახიობი მალევე მთელმა საბჭოთა კავშირმა გაიცნო. 1920-იან წლებში ნატო ვაჩნაძე საბჭოთა ეკრანის მეგავარსკვლავი გახდა. ნატო 1904 წელს ვარშავაში დაიბადა, გიორგი ანდრონიკაშვილისა და ეკატერინე სლივიცკაიას ოჯახში. Мама ადრევე გარდაეცვალა და დედა 4 ობლით კახეთში გადმოვიდა საცხოვრებლად. კახეთშივე გაიცნო ნატომ პირველი ქმარი, მერაბ ვაჩნაძე. Წყვილი ერთმანეთს მალევე დაშორდა. Нато მეორედ ახალგაზრდა და ნიჭიერ კინორეჟისორს ნიკოლოს შენგელაიას გაჰყვა ცოლად. Მსახიობმა შენგელაიასთან მნიშვნელოვანი სკოლა გაიარა. Ნათელა, გიული, ნარინჯის ველი, სამშობლო. ის ფილმებია, სადაც ნატო ვაჩნაძემ პლასტიკისა და კინოენის სპეციფიკა აითვისა. Სწორედ ამიტომ ნატო ვაჩნაძემ ნიკოლოს შენგელაიას ჩემი ცხოვრების რეჟისორი უწოდა. Ნიკოლოს შენგელაიასა და ნატო ვაჩნაძეს ორი შვილი შეეძინათ, გიორგი და ელდარ შენგელაიები. Мунджи кино тандатан техники сияхле, хмованма кином чаанацла. Уамраве варсклави усамсахурот дарча. Натом дроебит чейсона да Московши гаемгзавра. Нато ик удидес рус кино документалист Эстер Шубас дауахловда да мастан ертат документур филмзе имушава. Филмис дасрулебис шемдег Нато Вачнадзе сакартвелоши дабрунда. 1924 წელს ნატო მიხეილ ჭიაურელის ფილმ უკანასკნელ მასკარადში მონაწილეობს. მიუხედავად იმისა, რომ ჭიაურელმა მას ვერანდო სიტყვიერი როლი, ვაჩნაძემ ამოცანას შესანიშნავად გაართვა თავი. მსახიობმა მომდევნო წლებში მნიშვნელოვანი კინოროლები შეასრულა ფილმებში: „ქაჯანა“, „აკაკის აკვანი“, „წერვალთა დამპყრობნი“. Ამბობენ, რომ ვარსკვლავს იოსებ სტალინის წყალობდა. სახელი ნატა ნატოდ სწორედ საბჭოთა ბელადმა შეუცვალა. უთქვამს, რომ ასე უფრო ქართულად ჩხერსო. Სამაგიეროდ მსახიობს ბერია უმზერდა ავად. სწორედ ლავრენტი ბერიას შურისძიებას აბრალებენ ავიაკატასტროფას, რომელშიც ქართული კინოს ვარსკვლავი დაიღუპა. ნატოს დამწვარი სხეული მისმა დამ, კირა ანდრონიკაშვილმა საგვარეულო პატარა ბრილიანტის ბეჭდით ამოიცნო. ნატოს ფერფლი და გადარჩენილი ხელი კი დიდუბის მიწას მიაბარეს.